და შემოდის ამასთან ერთად მეორე პიროვნება და ამისი შვილი, ანუ ჩემს გოგოზეა, მაშინ ჩემი შვილი 14 წლის იყო. ეხლა მივიდა სახლში, ეხლა შევიდა არკაში და რა ვქნათ? ნუ უტრიალდება ახალაია, ეს ხდება ახალაის კაბინეტში. უტრიალდება ახალაია და ეუბნება ესეთ რაღაცას, რომ მოიყვანეთ და ეს კვარაცხელია მაპატიეთ ყველამ აბსოლუტურად ჩემი ემოციებისთვის. ეუბნება ესეთ რაღაცას, რომ პირველი მე ვიქნები. ნუ რაზე მაქვს აქ ლაპარაკი უკვე ყველა მიხვდებით. ანუ ერთმანეთში სიცილი კისკისით უკაცრავად. აი ამ ხალხს უნდა დაბრუნება ხელისუფლებაში და მერე უკვირთ, რომ ჩვენ ვართ წინააღმდეგი და ვართ იქ, სადაც ვართ. ბოდიშით ქალბატონო თია. დიახ, გაგრძელეთ. არა მე ვიქნები პირველი, არა მე ვიქნები პირველი. ნუ რა ვქნა, უნდა გავიმეორო ის სიტყვები, ჩემ შვილს ბოდიშს ვუხდი, იმიტომ რომ მე საჯაროდ ამ თემაზე სულ რამოდენიმე ადამიანმა იცის ეს საუბარი და რომ ის იყო პატარა ბავშვი და უფრო მეტ სიამოვნებას მიიღებდნენ, ვიდრე ზრდა სრულ მანდილოსანთან. ხა ამ დროს მე ვარ მიბმული ახალაის კაბინეტში ცალი ხელით. თორე შეიძლება მაგ დროს იმოქმედო ადამიანმა, ანუ გადაიკეტება ტვინში რაღაც და რაღაცას იზავ.